15 ახალი ინფრასტრუქტურული პროექტი გურჯაანში. სამუშაოები 2026 წელს მუნიციპალიტეტის მასშტაბით ჩატარდება. პროექტებს მუნიციპალური განვითარების ფონდი და ადგილობრივი ხელისუფლება ერთობლივად დააფინანსებს. რეგიონში განსახორციელებელი პროექტები ფონდის სულ ჯამში მუნიციპალური 26 წელში შეადგენს 7,953,000 ლარს. მიმდინარეობს პროექტების ჩამონათვალზე მუშაობა. ჯამში დღეის მდგომარეობით 15 პროექტი ფინანსდება ქალაქ გურჯაანში და შესაბამისად სოფლებშიც, რამოდენიმე სოფელში. ძირითადად პროექტები ითვალისწინებს როგორც საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობას და შენობების ფასადების რეაბილიტაციაც გვაქვს დაგეგმილი 26 წელში. შენობების ფასადების რეაბილიტაციას გვეგმავთ ახლად რეაბილიტირებულ ქუჩებზე, სადაც უკვე ასფალტის საფარი მოეწყო და ბოლო სახე მიიღო, ეს გახლავთ სანაპიროს ქუჩა, გურამიშვილის ქუჩა და რუსთაველის ქუჩა.